როგორც ხედავთ, ორი სიდიდე გვაქვს აქ დაწერილი. ეს არის სითხის მოცულობა ამერიკული სისტემის ერთეულებში. ამ შემთხვევაში გალონებში გვიწერია 1 გალონი და 2 გალონი. თუ გინდა რომ აი ეს 1 გალონი გადავიყვანოთ სხვა ერთეულებში. აი კვარტებში, პინტებში, ჭიქებში და თხევად უნციებში. ჩემ რჩევა ჯერ შეაჩეროთ ვიდეო და თქვენიც სადოთ მაგალითად 1 გალონის გადაყვანა აი ამ ყველა ერთეულში და შემდეგ უკვე ერთად გავაკეთოთ. 1 გალონი, ვიცით რომ უდრის 4 კვარტს, თვითონ სიტყვაც ამბობს რომ კვარტი უნდა იყოს გალონის მეოთხედი, იმიტომ რომ ინგლისურად quarter ნიშნავს მეოთხედს. შემდეგ 1 კვარტი არის 2 პინტის ტოლი. ამიტომ უნდა გავამრავლოთ ეს 4 2-ზე, იმიტომ რომ თითოეული კვარტი არის 2 პინტი. ესე იგი 4 კვარტი იქნება 8 პინტის ტოლი. შემდეგ თითო პინტი, ანუ 1 პინტი არის რამდენი? 2 ჭიქის ტოლი. ესე იგი 8 ჯერ 2 16, ესე იგი 8 პინტი არის 16 ჭიქა და ბოლოს თითოეული ჭიქა უდრის 8 თხევად უნციას. ესე იგი 16 ჯერ 2 არა იქნება. 8 ჯერ 2 არის 64. კიდევ გამრავლებული 2-ზე იქნება 128. ესე იგი გვაქვს 128 თხევადი უნცი. კარგი, ახლა მოდი ისევ შეაჩერეთ ვიდეო და ახლა იგივე გააკეთეთ 2 გალონისთვის და შემდეგ გავაკეთოთ ერთად. ჯერ თქვენ თვითონ სცადეთ ამის გაკეთება. გავაკეთოთ იგივენაირად, იმავე პროცესს ვაკეთებთ. 2 გალონი იქნება 4 ჯერ მეტი კვარტი, ანუ 2 უნდა გავამრავლოთ 4-ზე. 2 გამრავლებული 4-ზე იქნება 8, ესე იგი 2 გალონი არის 8 კვარტი. შემდეგ თითოეული კვარტი როგორც უკვე ვთქვით არის 2 პინტი, ამიტომ 8 ჯერ 2 იქნება 16, 16 პინტია ეს. შემდეგ თითოეული პინტი არის 2 ჭიქა. 2 გამრავლებული 16-ზე არის 32 ტოლი. 32 ტოლი და ბოლოს თითო ჭიქა არის 8 თხევადი უნცია, ამიტომ 32 ჯერ 8 იქნება 256. 32 ჯერ 8 უდრის 256-ს. დავწერეთ ესეც. და ახლა თუ დაუკვირდებით, ნახეთ, განსხვავება არის 2 ჯერ, ხომ? 2 ჯერ მეტი არის 2 ერთზე. და ანუ 2-ზე გამომრავლეთ, არა? და ყველგან სხვაგანაც ნახეთ, 4 2 ჯერ ნაკლებია 8-ზე. 8 2 ჯერ ნაკლები არის 16-ზე. ანუ ყველგან ზუსტად იგივე ლოგიკაა. 16 2 ჯერ ნაკლები არის 32-ზე. ანუ ერთხელ რომ გამომრავლეთ რაღაც ერთეულში, ხომ? ერთი სიდიდე. ნიშნავს, რომ ნებისმიერი ერთეულისთვის ის სიდიდე გაგვიმრავლებია ამ რიცხვზე. ანუ თუ გალონებში ერთი სიდიდე 2 ჯერ მეტია მეორეზე, აი ამ დანარჩენ ერთეულებშიც ეს სიდიდე 2 ჯერ მეტი იქნება მეორე სიდიდეზე.